სრულენოვანი ინტერვიუ კალაძეს და ბლოგერს შორის ტელეგრამ არხებზე გავრცელდა, სადაც თბილისის მერი რუსულ აუდიტორიას მიიმართავს, ეპატიჟება მათ საქართველოში და ქვეყნის მთავარ ღირსებად წარმოაჩენს ქართულ სამზარეულოს მხოლოდ და მხოლოდ. თბილისის მერი აგვისტოს ომის დღეებში ისტორიულ კონტექსტს არ ითვალისწინებს და აქცენტს მთავარ ღირსშესანიშნაობებზე საუბრის დროს მხოლოდ ქართულ სამზარეულოზე აკეთებს, თუ რამდენად კალორიულია და რა სარგებელი და რამდენად სასარგებლოა ქართული ღვინო. ეს ინტერვიუ ემთხვევა იმ პერიოდსაც, როდესაც ირაკლი კობახიძემ რამდენიმე დღის წინ რუსოფობიასთან ბრძოლა დაანონსა და туризмის კონტექსტში ისაუბრა. В Грузии к гостям относятся с таким теплом и душой. И вообще, что для вас означает настоящее грузинское гостеприимство? Для грузинов гость – это от Бога. Поэтому мы всегда рады, когда у нас приезжают туристы из разных стран. И мы очень рады. У нас, вот, если мы посмотрим статистику, да, туристам каждый год растет количество людей, которые приезжают не только в Тбилиси, вообще по всей Грузии. И я очень рад. Я очень рад, что туристам тоже очень приятно, как к ним относятся, знаешь, это очень важно. Вот только что вы рассказывали сейчас в гостинице, да, когда вы заходили, вот есть маленькая история, но очень приятная, знаете. Поэтому, знаешь, всегда добро пожаловать, всегда можете приезжать. У нас и вино, и грузинская кухня очень вкусная там. Так что приезжайте. Мы всегда будем рады видеть вас в Грузии. Спасибо огромное. Раз вот вы сказали про кухню грузинскую, мы очень ее любим, мы постоянно привозим несколько лишних килограмм, но это не важно. Может быть, есть какое-то у вас любимое блюдо, которое вы посоветуете попробовать туристам, кроме, естественно, популярного, того, что все знают? Вот это то, что вы говорили сейчас, лишние килограммы, это всегда проблема. Если регулярно есть грузинскую еду, да, очень много калорий, и потом тяжело наблюдать за вес, поэтому знаю, что это проблема. Я, например, очень люблю хинкали, очень люблю кабаб, как готовят, очень люблю там имеретинский, аджарский хачапури, очень люблю у нас приготовить разные закуски, там красное вино. Я вообще-то не люблю много пить вина, но красное вино, стакан вина, это для организма тоже очень хорошо. Приезжайте всегда в Тбилиси, в Грузии, мы всегда будем рады, всегда добро пожаловать. დღეს კი კალაძისგან თავის მართლება მოვისმინეთ, რომ ეს ინტერვიუ წინასწარ დაგეგმილი არ ყოფილა, ექსპრომტად მოხდა, თუმცა კითხვაზე აღარ გვიპასუხა, რატომ არ გაითვალისწინა ისტორიული კონტექსტი, აგვისტოს ომის დღეები და ინტერვიუში რატომ არ ახსენა, თუნდაც ის მძიმე დღეები, რაც ქვეყანამ 2008 წელს გამოიარა და მხოლოდ რატომ გაუსვა სხვა ღირსშესანიშნაობებიდან ქართულ სამზარეულოზე, რატომ გააკეთა აქცენტი. კონკრეტული ადამიანი არ ვიცი, ბლოგერია თუ ჟურნალისტია, სამუშაოებზე ვიმყოფებოდი რამდენიმე დღის წინ და აბსოლუტურად შემთხვევით შეხვდა თავის ასაღებად ვიყავი შესული ერთ-ერთ კაფეში და თბილისზე ვაკეთებ სიუჟეტს და დამისვა შეკითხვები, რაც აბსოლუტურად მე პრობლემას ვერ ხედავ და კიდევ ერთხელ აგერა თქვენი ეთერით ყველას ვეუბნები, რომ ვისაც აქვს სურვილი საქართველოში ჩამოსვლის, შეუძლიათ ნებისმიერ დროს ჩამოვიდეს მიუხედავად მათი წარმოშობისა. ეს იქნება რუსი, უკრაინელი, იტალიელი, ევროპის სხვადასხვა ქვეყნის წარმომადგენელი, ამერიკელი, ყველას შეუძლია ჩამოვიდეს ჩვენს ქვეყანაში, გაატაროს სასიამოვნო დღეები, დახარჯონ ფული, ეს რა თქმა უნდა წაადგება ჩვენს ეკონომიკას და წაადგება იმ ოჯახებს, იმ ადამიანებს, ვინც ტურიზმის სფეროში სხვადასხვა მიმართულებით საქმეა, ბარები და რა თქმა უნდა ბევრი ღირსშესანიშნაობებია და ამიტომ არის ჩვენი ქვეყანა საინტერესო და ამიტომ აქვს დიდი ინტერესი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნებიდან ჩამოსულ სტუმრებს, მათ შორის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი მიმართულება ეს არის, რომელიც კულტურის ნაწილია, თუნდაც ჩვენი
ადათ-წესები, ჩვენი სამზარეულო, ჩვენი ქართული ღვინო და ასე შემდეგ. ხოს ღირსშესანიშნაობა არ გვაქვს ქვეყანაში წითელი ღვინის. ძალიან მნიშვნელოვანი კითხვა არის, რა ვიცი, ტურისტებს სხვა თემაზე რატო არ ვესაუბრებით? ხაჭაპურზე და ხინკალზე და წითელ ღვინოზე რო ვესაუბრებით. პუტინის ინტერვიუსთან დაკავშირებით, რომელიც 2012 ისეთი რო ოკუპანტია, ისე ამაზეც რო ვესაუბრეთ, ბატონო გახი არ ვისაუბრეთ. საქსტატის მიერ ბოლო პერიოდში გამოქვეყნებული მონაცემებიც ადასტურებს, რომ ყველაზე მეტი ტურისტი საქართველოში სწორედ რუსეთიდან შემოდის.